დღეს უმაღლეს საბჭოში საშემოდგომო სესიის პირველი პლენარული სხდომა გამართა, რა საკითხები განიხილეს დეპუტატებმა სხდომაზე და რაზე გაკეთდა აქცენტები. თემის დეტალებით მარიამ ხაბაძის შემოგვიერთდება. მარიამ, გისმენთ. Diachia ორ საათზე მეტხანს გაგრძელდა განხილვა, თუ რომელი მიზეზი შეიძლება ჩათვლილიყო დეპუტატების გაცდენაში საპატიო და რომელი არა. Ცხარე კამათი მართლ გუნდსა და ოპოზიციას შორის მიმდინარეობდა უმცირესობამ ქართულ ოცნებას დოკუმენტი დაუწუნა. Შეგახსენებთ, რომ სესიაზე აღნიშნული ცვლილებათა პაკეტი დაჩქარებული წესით უნდა მიეღოთ, თუმცა შენიშვნების გათვალისწინებით კენჭი მხოლოდ პირველი მოსმენით უყარეს. Კიდევ რა საკითხებზე გამახვილდა ყურადღება საკანონმდებლო ორგანოში, ვცდილობთ ნახოთ სიუჟეტში. Grantis შესახებ საქართველოს კანონში შესატანი ცვლილებები მიმდინარე წელს უკვე მეორე კანონ პროექტი იქნება, რომელსაც რეგიონის საკანონმდებლო ორგანო განსახილველად საქართველოს პარლამენტს უგზავნის. ცვლილებების თანახმად გრანტის სახით თანხები დონორი ორგანიზაციებიდან პირდაპირ აჭარის ბიუჯეტში ჩაირიცხება. საბჭომ ცვლილებათა პაკეტს მხარი უკვე დაუჭირა. Დღეს ჩვენ გვექნება შემდეგი მოცემულობა ნებისმიერი დონორთან, რომელთანაც ჩვენ გვექნება შეხება, გვექნება კომუნიკაცია, შეგვეძლება შეთანხმების შემთხვევაში მყისიერად გავაფორმოთ ხელშეკრულება და სიტყვაზე ერთმაგიდასთან გადაწყვეტილი ამბავი შეიძლება რომ ერთმაგიდასთან დამთავრდეს და აღარ ქონდეს იმის საჭიროება, რომ დამატებითი რა ბიუროკრატიული შეთანხმებები ვაწარმოოთ. ეს ოპერატიულობა უფრო გააუმჯობესებს კომუნიკაციას სხვადასხვა დონორებთან და პარტნიორებთან. ორ საათზე მეტი ხანი დასჭირდა კანონმდებლებს კიდევ ერთი რეგულაციის მისაღებად. რეგლამენტში განსახორციელებელი ცვლილებები, რომელიც საპატიო და არასაპატიო გაცდენების განსაზღვრას ითვალისწინებდა, დეპუტატების კამათის ფონზე განიხილებოდა. ოპოზიცია მართლ გუნდს დოკუმენტს უწუნებს. რეგლამენტში დასახვეწია გაცდენების დროს საპატიო მიზეზის ჩამონათვალთან დაკავშირებული საკითხები. Კონკრეტულად დღეს ჩვენ ვითხოვდით, რომ ავადმყოფობის ან ოჯახური მდგომარეობის დეფინიცია და მასზე დართული საბუთების ჩამონათვალი ამომწურავი ყოფილიყო. სხვა შემთხვევაში ეს იქნება უბრალოდ ფორმალური მომენტი და უმაღლესი საბჭოს წევრები გააცდენენ სხდომებს ისე, რომ არანაირი სანქცია არ დაეკისრებათ. ეს იქნება თანამდებობრივი სარგოს 50%-ზე მეტი, ბუნებრივია ვერ იქნება 50%-ის ეს როგორ ფარგლებში. ხა კონკრეტულად რა რაოდენობის თანხა იქნება პრაქტიკულად ეს სანქცია, ხა ამ მიმართულებით ბუნებრივია მე ძალიან გამიჭირდება, იმიტომ რომ ესე კონკრეტულად ნამდვილად არ მაქვს ეს ოსკა თანხები დათვლილი, მაგრამ სანქცია იქნება თანამდებობრივ სარგოსთან დაკავშირებით. Აზრი არ ექნება არავითარი, თუკი ოჯახური მდგომარეობა დარჩა იმ სახით, რა სახითაც წერია, ოჯახური მდგომარეობაც უნდა იყოს გამარტებული და ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ მხოლოდ ორ და ორ შემთხვევაში ოჯახური მდგომარეობა ეს ნიშნავს, რომ ოჯახის წევრის ავადმყოფობა და ან ოჯახის წევრის გარდაცვალება უნდა იყოს საპატიო სხდომის გასცემში. დანარჩენი ყველა უნდა იყოს არასაპატიო. დღეს უმაღლესი საბჭოს პლენარულ სხდომაზე დეპუტატებმა სამი კომისიის ანგარიში მოისმინეს. ვლადიმერ მგალობლიშვილი მთავარ მიღწევად ქონების განკარგვისა და ზოგადი განათლების შესახებ კანონში განხორციელებულ ცვლილებებს მიიჩნევს. რაც შეეხება საფინანსო კუთხით არსებულ მდგომარეობას, მაგალითად გიორგი რომანაძეს ბიუჯეტის 93%-ით შესრულება მოჰყავს. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის და რა კანონპროექტიც არ ელაბარაგია, რა თქმა უნდა, და ყველასთვის საინტერესო რაც არის ეს ბიუჯეტის შესრულებაზე და მე მინდა ვთქვა, რომ ბოლო ორი კვარტლის 2017 წლის ორი კვარტლის შესრულებაზე საკმაოდ შთამბეჭდავი ციფრი გვაქვს, როგორც იცით, შემოსულებების ნაწილში 116%-ით არის შესრულებული, ხარჯვის ნაწილში არის 93%-ი შესრულება და მე ვფიქრობ, რომ მესამე კვარტალში და საერთოდ 2017 წლის ბოლოს ჩვენ ბიუჯეტის ათვისება გვექნება საკმაოდ მაღალი პროცენტით. ჩვენი კომისიის მუშაობით მე ძალიან კმაყოფილი ვართ. მოვამზადეთ ორი კანონპროექტი, ერთი მიიღო საქართველოს პარლამენტმა, ერთი მიიღო აჭარის უმაღლესმა საბჭომ და ორივე კანონპროექტი ემსახურება აჭარის განათლების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს ძალიან ეფექტურად მუშაობას და ეს მიზანი სრულდება. მომავალში ჩვენ ასევე პარლამენტში წარვადგენთ კანონპროექტს. პლენარულ სხდომაზე დეპუტატებმა დღეს წესრიგით გათვალისწინებული 5 საკითხი განიხილეს. პლენარულ სხდომაზე დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვამდე დეპუტატებმა კუთვნილი დროით სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით განცხადებები გააკეთეს. ელგუჯა ბაგრატიონმა მართველი გუნდის დეპუტატები არჩევნების გაყალბების მცდელობაში დაადანაშაულა და განაცხადა, რომ ოლქში ნინა ჩხეტია და ირაკლი ჭეიშვილი საკუთარ წარმომადგენლებს ასაქმებს. დღესაც გამოავლინეთ იმდენად უნაროები ხართ, უნიათობი ჩაგიწერეს ხახო, ჭეიშვილი როგორ აგზავნიდა ოლქში რომ დარეგისტრირებულიყო და ნოჩხეტია და ასე აღარ ჩამოვკლი, ვიდეო მასალები გამოგიქვეყნეთ ამის და მოგაწვით კიდე თუ დაინტერესდებით რამდენიმე ვიდეო მასალას, სადაც შტაბში იბარებდით ადამიანებს და ეუბნებოდით რომ ოლქში მიდი ოლქის წევრად მიხვალ განცხადებას, დაწერთ და ტექსტსაც გამზადებულს აძლევდით რომ
დარეგისტრირებული იყვნენ ოლქში. Ah, Gaizhera, Batoel Gujairi, Sairak, Irak, Chetichulio, Danino Chetia, Uratsev, Ravatsev, Tavale, Sadzlev Dao, Sauko Commissia, Samimartevashi, Zalen Zalen, congratulat with Hovuk, Radganiko, Ganselebule, Ganshadeva, Rogatabule, Sarioli, sort of Ganshadeva Chantus, Esar Sakit Italian Principle, Amdom Zalen, congratulat with Ho, Romelis, Kuovno, Commissi, Shesadlo, Candidas, Utran, Ino Chetia, Rom Shenu, Damirhide, Ancares o mali sabcio sesia aris politicuri organos teti chemati nazili politicuri organova ancares o mali sabcio da tavistat politicuri ganshade websats vaketebt politicuri organos. Akhidan gamam dinare kargi ikneba tu regamentis mividan shebidan svlebas da sakartvelos საარჩევნო პერიოდში იქნება პარლამენტის არჩევნები უმაღლეს საბჭოს რომელიც წერია არჩევატარებს ხომებს და აქედან გამომდინარე აღარ გავაკეთებთ პოლიტიკურ განცხადებებს. განცხადებებს დეპუტატებმა 1 საათზე მეტი დრო დაუთმეს ისაუბრეს მაღალმთიან აჭარაში რამდენიმე კვირის წინ მომხდარი ხანძრის გამომწვევ მიზეზებზეც, ასევე მონადირეებისთვის სანადირო ტერიტორიების გამოყოფის საკითხებზეც. დეპუტატებმა უმაღლესი საბჭოს წევრების გერმანიაში ვიზიტით შეაფასეს.